შემდეგ გაკონტროლება. ეს არის გამოცანა ჩემო ბატონებო, რაც თქვენ მოგვიწევს რეალურ პირობებში. Თუ იქნება საჭიროება, თუ სამშობლო დაუძადებს თავის შვილებს, შეიძლება იქ მოხდეს წყალდიდობა, შეიძლება იყოს მიწისძვრა, ღმერთმა დაგვიფაროს. Რაღაც რაიონის გადაკეთვა დაგჭირდება, უსაფრთხოების ზომები, შეიძლება იქ იყოს სამწოლო მოქმედებები და ჩვენ ტერიტორიებზე, აფხაზეთში და სამაჩაბლოში მოგვიწევს ეგეთი ოპერაციების ჩატარება.